ახალი მემარჯვენეები მონოპოლიების წინააღმდეგ ფიქრია ჩიხრაძე დღეს ჟურნალისტებს შეხვდა და ანტიმონოპოლიურ გეგმაზე ესაუბრა, რომელიც პარტიამ შეიმუშავა. მემარჯვენეების ლიდერის განმარტებით მონოპოლია ბიზნესთან ერთად ქვეყნის დემოკრატიის განვითარებისთვისაც დამღუპველი იქნება. ჩიხრაძე მონოპოლიურ მისწრაფებებში ბიძინა, ივანიშვილსაც ადანაშაულებს და ამბობს, რომ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს მიხელ სააკაშვილის პოლიტიკური მონოპოლიის ჩანაცვლება უნდა. სააკაშვილი არ ეგუება იმას და მას აქვს სურვილი, რომ შეინარჩუნოს მონოპოლიური მდგომარეობა პოლიტიკაში, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ ასევე მონოპოლისტური მიდრეკილებები აღმოაჩნდა მსხვილი კოალიციური გაერთიანების ხელმძღვანელს, ბატონ ივანიშვილს, და მას სრულად სურს ჩაანაცვლოს სააკაშვილის მონოპოლიური მმართველობა და მისი სახით შეიქმნას ახალი მონოპოლიური მმართველობა უკვე რამდენი წლის განმავლობაში. მერე ამაზე კიდე ეტყობა თავის ტკივილი და ნერვების წყვეტა შემდგომში მოუწევს საქართველოს მოსახლეობას, თუ ეს რეალურად განხორციელდება.